მოსწავლე. ფიქრობ, ეს დღე თითოეულ ჩვენგანისთვის მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ გვეძლევა შესაძლებლობა ჩვენი ემოციები და შინაგანი სამყარო ფურცელზე მხატვრულად გადმოვიტანოთ ლამაზად და მსმენელამდე და მკითხველამდე სწორად მივიტანოთ. მიხარია, რომ გვაქვს შესაძლებლობა მე და ჩემს თანატოლებს აქ ყოფნის და მადლობა მინდა გადავხადო ამ პროექტის ორგანიზატორებს. ჩემი სახელი ანი ჭანკვეტაძე, გახლავართ ვაშა საჯარო სკოლიდან. დღეს ვცდილობ რამე ნორმალურად გავაკეთო და იმედია რამის მაინც მივახწევ. მადლობა. მოგესალმებით, მე ვარ ნათია კვინეკაძე, ლაშის საჯარო სკოლიდან. დღევანდელი ოდეონი ძალიან საინტერესო დაიწყო. არის ისეთი თემა, რომლისთვისაც დადებითად ვარ განწყობილი. ჩემი თავის იმედი მაქვს. მოგესალმებით, მე ვარ სოფელ ლაშის საჯარო სკოლის მერვე კლასის მოსწავლე თამარ მანჯავიძე. ძალიან კარგი განწყობით ვარ მოსული და იმედი მაქვს ჩემი ვარაუდები გაამართლებს. მადლობა. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი მდივნიშვილი მერვე კლასის მოსწავლე. მე ახალგაზრდულ კონკურს ოდეონში უკვე მეორედ ვიღებ მონაწილეობას. და ეს უკვე ჩემთვის უკვე დიდი გამოცდილება. მოკლედ რომ გითხრათ, კონკურს ოდეონზე ეს არის პროექტი, რომელიც ხელს უწყობს ჩვენი ახალგაზრდების ნიჭის ხალხში რეალიზებას. აი ოდეონიდან ძალიან დიდ მოტივაციას ვიღებთ ახალგაზრდები და დიდ შემართებას, რომ მომავალში უფრო მეტი და მეტი წერთ. მადლობა. მოგესალმებით, მე ვარ ქეთი კულტანიძე, ბორთის საჯარო სკოლის
მერვე კლასის მოსწავლე. Მე ვფიქრობ, რომ ოდეონი ბავშვებს ეხმარება იპოვონ საკუთარი თავი და საკუთარი ჰობი გამოამჟღავნებიან. ეს მათ მომავალს ძალიან გამოადგებოდ. მე ჯერჯერობით პირველად ვარ ამ კონკურსში პირველად ვიღებ მონაწილეობას და დიდი იმედი მაქვს, რომ გამოცდილებას მივიღებ. მადლობა. მე გახლავთ ელენა გოლიკაძე, ფორტი საჯარო სკოლის 15 კლასის მოსწავლე ვარ. ოდეონში გამოცდილება მაქვს და დღესაც მივაქვს, რომ ძალიან კარგი განწყობა არის. თემაც რავიანო ძალიან ღრმა არის და იმდენად შემოწევადი საკითხია, რომ ის სწორად თუ ვერ გადმოეცი, უკვე შეიძლება ცოტა დააბნიოს კითხვის და შენი თავიც. მაგრამ ყოველ სტარმატებას უსურებ და იმედია, რომ კარგი ნაყოფიერი დღე ექნებით. მადლობა. შოთა ზვიადაძე, კიცხის საჯარო სკოლის 11 კლასის მოსწავლე. ძალიან კარგ განწყობაზე ვარ, იმიტომ რომ მომეწონა თემა, ვფიქრობ ეს თემა ბევრნაირად შეიძლება განვავრცოთ, წარმატებებს უსურებ ყველას. მოგესალმებით, მე ვარ მარიამ შერგელაშვილი, მე-7 კლასის მოსწავლე. ცოტა იყო ნერვიულობ, რაღაც იდეები კი მომივიდა, მაგრამ მაინც ნერვიულობ. წარმატებებს გისურვებ ყველას. მე ვარ ქარაგავლის ნომერ 2 საჯარო სკოლის 11 კლასის მოსწავლე თამარ ხარატიშვილი. ყველას დღევანდელ მონაწილეებს ყველას წარმატება მინდა ვუსურვო, განწყობას რაც შეეხება, ამაღლებული განწყობა მაქვს, თემამაც რაღაც იმოქმედა და ფიქრობ დღევანდელ საკითხებს, სწორედ რომ ეხება და მოახლოვდება და არ ვიცი, ნახოთ ბოლოს რა გამოვა, ყველას წარმატებები. მე ვარ მარელის საჯარო სკოლის 9 კლასის მოსწავლე ლიკა ყიფიანი. დღეს ოდეონში პირველად ვიღებ მონაწილეობას, ძალიან კარგი განწყობა მაქვს. დადებითად შევხვდი, ყველას ვუსურებ წარმატებებს, ვინც მონაწილეობას იღებს დღეს. და თემაც ძალიან მომწონს. მე ვარ ნინო ცხელიძე, მოლითი საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლე. ოდეონში მეორედ ვიღებ მონაწილეობას, ძალიან კარგი შემართებით ვარ, ყველას წარმატებას ვუსურებ. და ძალიან კარგი თემა მოვიდა, ბევრი რაღაც დაწერა შეიძლება და იმედია წარმატებას მივაღწევ. მოგესალმებით, მე ვარ მოლითი საჯარო სკოლის 9 კლასის მოსწავლე ლუკა ჯამაძე. დღეს კარგი განწყობა მაქვს, იმიტომ რომ მომესწრო საშუალება ჩემი თავი გამომცადო და სხვასაც გაუზიარო ჩემი უნარები და ჩემი შემოქმედება. და მინდა ყველა მონაწილეს წარმატება უსურვო. შოთი ქარიშვილი, ვაშლოვის საჯარო სკოლის 2 კლასის მოსწავლე. ძალიან კარგ განწყობაზე ვართ, ძალიან კარგი დღე დაგვემთხვა. ოდეონი ძალიან კარგი კონკურსია და ფიქრობთ, რომ ჩვენი თავის წარმოსადგენელი ძალიან კარგია და ძალიან დიდ საშუალებას გვაძლევს. მიხარია, ძალიან კარგი განწყობა, თემაც იდეალურია და ბევრი იდეის მოფიქრება შეიძლება. ფიქრობთ, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, ხარისხიანი და კარგი ნაწარმოები შეიძლება დღეს. წარმატებები ყველას. მოგესალმებით, მე ვარ მარიამ ტავატაძე, ხარაგაულის ნომერ 3 საჯარო სკოლის 11 კლასის მოსწავლე. განწყობაზე ვარ კარგად, რადგან მიყვარს ესეების და მოთხრობების წერა და წარმატებებს უსურვებ სხვა მოწვევებსაც. მოგესალმებით, მე ვარ ვაშლოვის საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლე ელენე ხელიძე და განწყობა პოზიტიურია, რადგან თემა მოვიფიქრე, რაც ნაყოფიერია და შეიძლება ისე რა ქვია, სამომავლოა, აქვს ამნარი გარემოში ტექსტის დაწერა. წარმატებებს უსურვებ ყველას. მე ვარ უბის საჯარო სკოლის 9 კლასის მოსწავლე გიორგი საფაძე. ძალიან მომწონს საქაურობა, კარგი განწყობა არის და ყურადღებაც ძალიან კარგია და წარმატებებს უსურვებ ყველას. მე ვარ ლიზი დადარიანი, ხარაგაულის 3 საჯარო სკოლის 11 კლასის მოსწავლე. დღეს ვიღებ ოდეონში მონაწილეობა და წარმატებები ყველას. მე ვარ ლიზა კურტაინძე, ხარაგაულის ნომერ 3 საჯარო სკოლის 9 კლასის მოსწავლე. შარშანაც მივიღე ამ ლიტერატურულ კონკურსში მონაწილეობა და მივიღე საოცარი გამოცდილება, შესაბამისად წელსაც მომეცა იმის მოტივაცია, რომ გამომეცე და საკუთარი შესაძლებლობები. საბოლოოდ კი მინდა წარმატება უსურვო თითოეულ მონაწილეს.
მე ვარ მაგდა მთავრიძე ხარაგაულის ნომერ მეორე საჯარო სკოლის მე7 კლასის მოსწავლე. დღევანდელი განწყობა არის საკმაოდ მომათებული. თემა არის ფესვები, ისეთი თემა არის, რომ მართლაც რომ 21 საუკუნეში ერთ-ერთ რაღაც პრობლემატურ საკითხსაც ეხება. პირველად ვარ მონაწილე და შესაბამისად ცოტა ნერვიულობაც არის, მაგრამ უფრო მეტად შემართებით ვარ და ვცდილობ რომ უფრო მეტად მივუდგე ამ საკითხს სხვა თემაზეც და ყველას ვუსურებ წარმატებებს. სალონა წარიაშვილი, საგანძელის საჯარო სკოლიდან, უბრალოდ დავამთავრე უკვე, აბიტურიენტი ვარ. დღევანდელი თემა არის ფესვები, თითქოს მარტივი თემაა, თუმცა ამავდროულად რთული, რადგან არ მინდა ერთფეროვანი იყოს და მხოლოდ იმედ საკითხს შეეხოს, რაც ფესვებზე ყველას გვახსენდება. დღევანდელი დღის განწყობა, რა თქმა უნდა, შემართებით ვარ. მინდა რომ უფრო უკეთ წარმოვაჩინა ჩემი შესაძლებლობები. ყველას წარმატებებს ვუსურვებ და იმედია ისეთი ნაწარმოებები შექმნიან, როგორცაც თავად ისურვებენ. მე ვარ თამას ხაჩიძე, მეორე საჯარო სკოლის მეორე კლასის მოსწავლე. რაც დღეს შეიძლება უფრო განსხვავებულად ვგრძნობ თავს. წინა წელს რა ვიცი, უფრო მარტივად წერდი. დღეს შეიძლება უფრო განსხვავებული განწყობა, უფრო თითქოს სევდიანი ნაწარმოები მიწევს და დავწერო. წარმატებებს ვუსურვებ ყველას. გამარჯობა. მე ვარ ანა ჭუმბურიძე, 9 წლის. დღეს არის ოდეონი ფრთხე. ძალიან კარგი დღე არის, ირგვლივ არის ბავშვები და წერენ სხვადასხვა ლექსებს და ზღაპრებს, როგორც თვითონ სულ. მე ჰიმნი შევასრულე და ვარ ძალიან ბედნიერ განწყობაზე და ეს ჰიმნი ისეთი კარგი ჰიმნი არის, რომ ადამიანი, ვინც ამ ჰიმნს ღერის, ასე თავისი სული და გული უნდა ჩადოს, რომ კარგად იმღეროს და არა მარტო მე ჰიმნი ვიმღერ, არამედ მე წერ ლექსებს და ზღაპრებს, როგორც აი ჩვენ გვერდით ყოფი გოგონები, იმედია კარგად გამომივა და მოეწონებათ. ყველას ვუსურებ წარმატებას, რომ გაიმარჯო. მე ვარ ნინო ფხვაძე, 9 წლის და ხარია რომ ვარ აქ. ძალიან კარგი განწყობაა და წარმატებებს ვუსურებ თავს. Ребиси сад.